იმისათვის რომ ჩვენ შეგვექვნა კომფორტული გარემო ჩვენი ექიმებისთვის და მათ ჩაეტარებინა და ყველა ის მოსაძიებელი საჭირო ღონისძიება დევნილებების მიმართულებით და ამ დასახლებაში არ შექმნილიყო გლობალური პრობლემა, ეს გადაწყვეტილება ჩვენ მივიღეთ, ჩვენ კვლავ ვმსჯელობთ იმის თაობაზე, დარჩებიან ისინი თვითიზოლაციაში თუ გადაყვანილი იქნებიან სახელმწიფოს მხრიდან გამოყოფილ საკარანტინო ზონებში. Abkhazistan tarobis sakhelit gadaqvitet da vinda davekhmarot an qola ojakhs ak pirlovat mokhmarebis produktebs. Qutebis gakhnis moments da akhmixiret gakharebul sakhels. Ki baton. Ki baton. Kargi. Zalyan didi madloba qvelas. Im sagamos dezinfektsia gaaketes qvelaferi produkti motanilia qvelaferi da aruchi qvelas didi madloba.